No holding hands or circles, you should. Oh, you can't sit still, but you don't know what this is. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში განახლებულ აღმაშენებლის ქუჩაზე ამაღელვებელი საცეკვაო წარმოდგენა მხედრებზე და გაჭენებულ ცხენებზე კომპანია სტილჰაუსმა ადგილობრივი მოსახლეობის გასართობად შექმნა. კომპანიის საშუალებით დენკა ჰემი ქმნის ნამუშევრებს სხვადასხვა ჟანრში, მათ შორისაა თეატრი, ცეკვა, კინო და აუდიოვიზუალური ინსტალაციები. დღევანდელი წარმოდგენა ხალხისთვის შევქმენით. ჩვენ მსოფლიოს გარშემო ვაჩვენეთ ხალხს ეს შოუ. ახლა კი საქართველოს ვესტუმრეთ. ეს ლოკაცია იმიტომ ავარჩიეთ, რომ ხალხთან უფრო ახლოს ყოფილიყავით და ყველაზე მეტად ჩვენი პერფორმანსის წარმოჩენაში ეს ადგილი დაგვეხმარება. ექვსმა მოცეკვავე ქალმა და ცოცხალმა ბენდმა ცეკვას ახლებური სიცოცხლე შთაბერეს. შეუპოვარი რიტმებითა და სილაღით სავსე მოცეკვავეები ყველასათვის მოულოდნელად მაყურებელთა რიგებიდან გამოვიდნენ და სცენა დაიკავეს. ამია ქალაქის მიჯნაზე პოულობთ ადგილს თავშეყრისთვის, სადაც ისყება სახლდახელო ცერემონია, ტერფების გავარჯიშება და სახსრების შენჯღრევა. როგორც მოცეკვავეები ამბობენ, ეს არის ცეკვა, რომელიც საზღვრებს ანგრევს. ფიქრობ, ამ შოუში ბევრი მთავარი მესეჯი იყო. ქალები ფლობდნენ მთელ სივრცეს, თუმცა შოუს ძირითადი მიზანი მაინც აუდიტორიის ჩვენს წარმოდგენაში ჩართვა გახლდათ. წარმოდგენის დასასრულს მოცეკვავეებმა მაყურებელთა მდგარი ჯებირები დაარღვიეს და ხალხი საცეკვაოდ სცენაზე გამოიყვანეს.